ახალგაზრდა დიპლომატის მიშიკო გაბაიძის ფერწერული ნამუშევრების გამოფენა მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისათვის ორგანიზებით ქალაქ თბილისის საკრებულოს თამარ მეფის სახელობის დარბაზში გამართა. პატარა მხატვრის გამოფენა სახელწოდებით ემოციების ფერები ევროსაბჭოს სესიებს სტრასბურგში მიეძღვნა, რომელიც 2-დან 4 აპრილის ჩათვლით გამართა. ჩემს პერსონალურ გამოფენას ემოციების ფერები ქვია, რადგან ზუსტად ფერებს ვიყენებ ჩემს ნახატებში, რათა ადამიანებს გადავცე ჩემი სათქმელი, ჩანაფიქრი და ემოციები. მე ჩემს ნახატებს არასდროს ვარქვამ სახელებს, რადგან ვფიქრობ, რომ ნახატზე სახელის დარქმა ეს რაღაც ჩარჩოებია, სადაც ადამიანები შენს ნახატებს იყურებენ, იქ უნდა ჩარჩნენ, მაგრამ მე ამ სივრცეში სულ ადამიანებს თავისუფლებას ვაძლევ. მე მინდა წარმატება უსურვო ამ ახალგაზრდა მხატვარს და ასევე მინდა წარმატება უსურვო იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც ჩვენ დღეს სერტიფიკატები გადავეცით და დავაჯილდოვეთ იმისათვის, რომ მათ აქტიურად მიიღეს მონაწილეობა იმ პროექტში, რომელიც მათ საშუალება მისცა, რომ საქართველოს სახელით გამგზავრებულიყვნენ და მონაწილეობა მიიღოთ ევროსაბჭოს რეგიონთა კონგრესის 36-მე სესიაში. რაც შეეხება საერთაშორისო პროგრამებს, ჩვენი ორგანიზაცია უკვე 10 წელზე მეტია, რაც ორგანიზებას უწევს მოსწავლე ახალგაზრდების გასვლას საზღვარგარეთ ისეთ საერთაშორისო უწყებებში, როგორიც არის ევროსაბჭო, ევროპარლამენტი, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ნიუ-იორკში, ჟენევაში, ვენაში და ასე შემდეგ. და არაერთ ახალგაზრდას უწყობს ხელს გამოავლინონ თავიანთი ნიჭიერება, არა მხოლოდ განათლების კუთხით, არამედ ხელოვნების კუთხით. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისთვის 2012 წლიდან აქტიურად უწევს ორგანიზებას ახალგაზრდული დელეგაციების მონაწილეობას საქართველოდან ევროსაბჭოს სესიებზე სტრასბურგში.